მოხუცი ალბათ ვიქნები ასი წელს შემდეგ ჩემზე დაწერენ რომ ასი წელს შემდეგ ჩემზე ცხოვებას რომ თავიდან ვიწყებდი ამჯერად ბიჭო ჩემზე ამბობენ რომ რაც არ უნდა გადამიხადო არავინ იცის რომ მე სინამდვილეში არავინ იცის რომ მე ეს მე რომ დავიბადე იდგა ნოემბერი ქვეყანას მართავდა ლეონიდ ილიაზე ბრეჟნევი იყო მხოლოდ სამი სატელევიზიო არხი ორი მოსკოვის და ერთი თბილისის და კვირაში 4-ჯერ უჩვენებდნენ თუ არ ვთები მულტფილმებს მათ შორის ყველაზე მტანჯველი იყო თოჯინური მულტფილმები და პრაქტიკულად ეს იყო სხვა პლანეტა ასე რომ მე სხვა პლანეტიდან ვარ ხალხი გაუსტება თუ კი შეიტყობს რომ მე ისეთი პრინციპში მე მგონია რომ დღეს ხალხს უკვე აღარაფერი აღარ გააოცებს და ძალიან რთულია რომ გააოცო ადამიანი და საჩორის არტურ ადამიანს უწერია რომ 21 საუკუნეში ადამიანი დაკარგავს გააოცების უნარს და ეს ნუ ესეთი საკმაოდ კრიტიკული მოსაზრებაა მაგრამ პრინციპში მეც ესე ვფიქრობ რომ დღეს შეიძლება ყველაფერი დაიჯეროს ადამიანმა ყველა სისულელე და შეიძლება კარგი რამეც ასე რომ ზართულია არ მინდა რომ რაღაცნაირად ისე გამომივიდეს კეკნუცობად მაგრამ მართლა ჩემცხოვრებაში ძალიან ბევრი დიდი ადგილი უკავია მუსიკას შენ იცი ესა და ბავშვობიდან ალბათ მე ნუ ჩემ მშობლები მიყვებოდნენ რომ თქვათ ну сам არის თვითონ ფსიქოლოგებსაც ხშირად დაუწერიათ როცა დეჩები ფეხბურთი იყო ჩემზე мамаჩემი როცა ჯიუტი აკვიატებით ასმენინებდა ძირითადად მოცარტს და ну კარგია საერთოდ როდესაც ფეხბურთი კალები უსმენენ მოცარტს ну ეს ცნობილი ამბავია და როცა ნაყოფს ჩაესმის ეს გერები შეიძლება ამანაც გასაზღვარო თუ რატომაც მიყვარს მუსიკა და განსაკუთრებით ეს კომპოზიტორი და თუ რაღაცას რაღაცაა თუ ანუ ეს ისეთი მუსიკაა ჩემთვის რომელიც ყველა ჩემ განცდას ეხმიანება ვთქვათ ეს იქნება რაღაცაზე ახტაცება ეს იქნება რაღაც სევდა მოწყენილობა თუ სხვა თუ სხვა ყველა ელემენტი არის ამ კომპოზიტორის მუსიკაში რომ სადაც მე ჩემ ხასიათს ვხედავ ან მინდა რომ ვხედავდე ასე რომ რაღაცაა თუ ვერ ვიტყვი რომ ამ კომპოზიტორთან მაქვს იდენტიფიკაცია მაგრამ ეს მუსიკა ძალიან ახლოა ჩემთვის ну сахში ახლა თუ გავითვალისწინებთ 90-იანი წლების გამოსტილებას ბუნებრივია რომ კარგი იქნება რომ იყოს ელექტროენერგია პრინციპში თუმცა ელექტროენერგიის გარეშე ყოველგვარი ასე ვთქვათ გადაჭარბების გარეშე 90-იანი წლებში შეიძლება ითქვას რომ რაც კი ციგნი იყო წასაკითხი წავიკითხე იმიტომ რომ სხვა გასართობი და თავშესაქცევი არ იყო ლამფის შუქზე ну соплюс ყველა ციგრი წავიკითხეო ვერ ვიტყვი მაგრამ ну ბევრი რამე წავიკითხე მაშინ და კარგი იქნება რომ ამ შემთხვევაში რაღაცა მინიმალური ამხრივ კომფორტი იყოს ну ლოგიში ზამთარში კარგი იქნება კარგი ცხელი და ისეთი ცოტა ფუმფულა ცოლი შეიძლება ითქვას მასივარში არა ვარ პრეტენზიული მართ აი რომ გითხრა და ეს არის ჩემი პრობლემა იმიტომ რომ გურმანი არა ვარ შეიძლება ვთქვათ გურმანები არ სუქთებიან, იმიტომ რომ გურმანი არჩევს საჭმელს, აი მე ვიცი, ვთქვათ, ჩვენი საერთო ნაცობიც არის ერთი გურმანი, რომელსაც შეუძლია იცხოვროს ერთი დღე ისე, რომ არ ჭამოს. თუ კი ის ვერ მიაგნებს მისთვის სასურველ საკვებს და მე ჩემთან საწუხაროდ შეიძლება რომ მე მინდა რომ სწრაფად დამთავრდეს ეს პრობლემა და შეიძლება ჩავიყარო ყველა სისულელი. ასე რომ ამხრივ პრეტენზიული არა ვარ. Ну, მაცივარში მაინც უმი რაღაცა ძაღლი ნუიდება, მაგრამ ну რაღაცა მაინც იყოს ესეთი გასტრონომიული. ჯიბეში სახლის გასაღები დასაკვირველია, რომ უცბად მოვასწრო შევარდნა სახლში. ქუჩაში ჰიგიენა და ეკოლოგია. აი აბსოლუტურად პრინციპულად ვამბობ ამას, იმიტომ რომ აი ამას წინათ რა ქვია, გამისეინე ჩემი სახლიდან, ну ვიფიქრე რუსთაველზე გავისეინებ პეთქი და აი ესეთი დათრგუნული და გამწარებული და ეს მართლაც აი დეპრესიაში ჩამაგდო ამ ასე ვთქვათ არა ეკოლოგიურმა რეალობამ. იმიტომ რომ აი ტალღებად გამოდიოდა სადარბაზოებიდან და ჭიშკრებიდან ესე შარდის ესე აი ძველი ზეზეული ფსიკისული აი მცელავდა ყოველგვარი მის იუმორის გარეშე და
ხალხიც აი გამწარებული დადის აი ამ სუნებით და იმით რა ქვია. ამიტომ ეკოლოგიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სუნსუნობ არომატულ ეკოლოგიას. წერა თუ მომბეზ და არა, პრინციპში წერა ჩაწერა მომბეზრებია, აი ჩაწერა, იმიტომ რომ ხლა გამოგონება და ფანტაზიორობა მოგეხსენება, რომ ძა ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა. მაგრამ არის როდესაც რაღაცების ჩაწერა გეზარება, თან თუ ეს არის რაღაც ვადებულებასთან დაკავშირებული, ხო? თქვათ რაღაცა ვადებული ხო, რომ ამ ვადებში ჩაჯდე და დაწერო და თქვათ რაღაცა მოასწრო. მაგრამ იდეაში თუ კი ასე თქვათ ეგზისტენციალურად თუ მოგბეს და ეს უკვე სერიოზული კრიზისია, ესე იგი და ხემინგუეიმ როგორ დაამთავრა ასე დროს, ჯვარი უწერია ყველას, ხო? ესე იგი, ეს ძალიან ძამძიმი ამბავია, როცა ადამიანი, როცა ადამიანს რომელსაც უნდა და უყვარს წერა, ის ვეღარ წერს და ბეზრდება. ეს უკვე ძალიან სერიოზული პრობლემებია, ესე იგი, ფსიქოლოგიური და აშო. ჩემ ცხოვრების არცა შეგნებულ დღეს არ შაულია სატელეფონო ზარის გარეშე. მხოლოდ იმ შემთხვევაში დავიწყებ მოწევას და დალევას, თუ კი თუ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი კანონი დაბავალდებულებს ამას და ნუ თუ ეს იქნება რაღაც ასე ვთქვათ თუ სხვა შემთხვევაში ჩაითვლება დანაშაულად არ მოწევა. გამორიცხულია. ერთხელ სრულიად ესეთ გარემოში აღმოჩნდი, სადაც ნუ ბუნებრივია ხა თუ ხოლმე ხოლმე რომ დალიო და ისა და ესა, მაგრამ ეხლა ამბობდო რომ შეიცვალა ესეთ ზეწოლა აღარ არის და ეხლა რაღაცა ერთ ორ ჭიქაზე არ არის ლაპარაკი, ხო? ესეთ სერიოზულ სმას გულის ხობ. ერთხელ ვიყავი ქუთაისში, ჩემი პიესის პრემიერის მერე წავედით რაღაცა საოცრად ეგზოტიკურ რესტორანში. მსახიობებმა და რეჟისორმა წაგვიყვანეს და აღმოჩნდი მართაც ისეთ უცნაურ გარემოში, აი არაფერს არ ვაჭარბებ. ცეკვავდნენ მარტო კაცები. და ტყავის ქურთ უკებში ცოტათი ნაწყენი კაცების ცეკვა იყო ესა და ძალიან თვალები და გადამეკიდა ერთი ესა კაცი რო ბატონო ლაშა, ეხლა მე და თქვენ ერთად უნდა ვიცეკმოთო და ჩამეკრო. აი სუ ასე აი ასე მკოცმიდა. თუ კა ვიცეკვე, ნუ რა ვიცი, რაღაც აი რაღაცა ვანსი იყო და რაღაცა ასეთი და მე ეს ვერ მომიშორე ეს ხალხი და დავლიო და უკვე ესეგა ვერც ვიპარებოდი, იმიტომ რომ ვერ იპარები, არის რაღაცა შესაძლებო თქვა განსაკუთრებით ქუთაისში ვინც ყოფილიყარ ამხრივ რაღაცა მართაც ფენო ფე ვერ გაიგებ ეს უკვე პატივისცემა თუ შეურაცხყოფა, აი რომ ვერ გაარჩევ ამას, ნუ ზოგ შემთხვევაში ნუ საქართველოს სხვა კუთხეებშიც არის ხოლმე ეს. ხო და ვიფიქრე ნუ რა ვქნა რაღაცა სადღეგრძელოს ვიყიდა, დავლიე და დავლიე, თეთრი ღვინო იყო. და ისეთი უცნაური სუნი ამივიდა როგორც გაარჩევ მომყოფებმა მითხრეს, რომ აი ჩემ თავს აბსოლუტურად აღარ ვგავ. მე ვიყავი ვიღაცა სხვა ადამიანი, მაგრამ მე უკადრებელი ვიკადრე თუ არა ეს არ მახსოვს. ხო სულ მეგონი არ მიკადრი. მაგრამ ცეკვით კი ვიცეკვე. მეც ხონია ასეთი შეგრძნებები, იმიტომ რომ აი ბათქო ბავშვობაში თქვა უფრო პატარა რო ვიყავი, ძალიან ისე ჟღერს ეს, მაგრამ აი 16 წლის ვიყავი, თუ არ ვსვები, როცა წავიკეთე ტრამალის მგელი ჰერმან ჰესეს და როცა დავხურე ვიფიქრე, ასე ეს ხო მე უნდა დამეწერა წესით ასეთი, იმიტომ რომ იმდენად ის იყო აი რაღაცაირად გასაგები ჩემთვის ეს ყველაფერი. თუმცა ხონია თქვა და დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი თქვა კლიაშვილის მოთხრობების ავტორი, დიდი სიამოვნებით. და თქვათ, ნუ არის ბევრი მწერალი, მაგალითად ეჟენი იონესკო, რომელიც ძალიან მიყვარს. მისი მელოტი მომღერალი ქალი. დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი ამ პიესის ავტორი. რეჟისორი რომ ყოფილიყავი, გადავიღებდი ყველაზე მეტად მაინც მიყვარს ლუის ბუნიუელი და ალბათ რაღაცაირად შევეცდებოდი რომ მიმებაძა მისთვის. თქვათ, ბურჟუაზიის მოგზალებული ხიბლი. აი აუცილებლად დიდი სიამოვნებით გადავიღებდი ამ ფილმს. ერთ-ერთი როლის თამაშზე დავთანხმდები. Ну, ტრადიციულად დრამატურგებს გამოზდით ჰამლეტის მამის აჩრდილის როლი. ცნობილი მიზეზების გამო, ისტორიული მიზეზების გამო, უბრალოდ ლეგენდების თანახმად ასე ხდება. ანუ რაღაცა მეც რაღაცას მოახერხებდი მედია. ძალიან მაინტერესებს. პრინციპში მაინც ისტორია რეალურად. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცის ამოკითხვა შეიძლება დღევანდელობაზეც, ხო, ისტორიიდან და რაც უფრო შორდებით ისტორიულ მოვლენას, მით უფრო კაფიო და აშკარა და ძალიან ფართო ხდება ხოლმე ეს ისტორიული მოვლენა. თქო როგორც ერთმა ფილოსოფოსმა თქვა, ისტორია არის მომავლის წინასწარმეტყველება და ეს არ არის პათეტიკური რაღაცა ისეთი ფრთოსანი შეფასება დეფინიციის მართლაც ასე. ამიტომ პრინციპში ისტორიული ამბები მაინც ძალიან მაინტერესებს. წინა ცხოვრებაში გორი ვიყავი,
ხლა ესე არის ბუდისტური ინკარნაციული კანონის მიხედვით ნამდვილად არ თუ ვიბჟელებთ ესე იგი რაღაცა ცხოველი ამ სცენარემ და ყოფილიყავი რაც შეიძლება სრულიად პრინციპულად მიუღებელია და ნამდვილად ალბათ არ ყოფილიყავ რაღაცა ისა ბოცვერიან რაღაცა მის მსგავსი მაგრამ ასევე სხვა იმის მიხედვით საერთოდ ესეა სადღაც ამოვიკითხე რომ ინკარნაციული კანონი ასე ვთქვათ ნორმის მიხედვით თუ კი ამ ცხოვრებაში კაცი ხარ ესე იგი ცხოვრებაში ქალი იყავი ესე იგი ვიღაცა ზუსტად ცოტათემს უკანის ევდიანი გოგო გოგო ვიკნებოდი ა ქალად რო დაუბადებულიყავი ხო აი ესე ა საშიშ დღეს ჩავარდებოდი ჩემი აზრით იმიტომ რომ ქალად რო დაუბადებულიყავი დღეს დღემდე საქართველოში გამიჭirdeboda kai ჭუჭვიანი ჭუჭვიანი მეწყილეს მოძებნა მე რასაც უყურებ მე სკეპტიკური ვარ ცოტა ბიჭების მიმართ მაგრამ გამიჭirdeboda ну ალბათ დიეტები დიდი თვითგვემა ცოტა ისტერიკები და ასე შემდეგ ჩემი ასარჩევი რო ყოფილიყო დავიბადებოდი საქართველოში ნამდვილად მაგრამ საქართველოს როგორიც არის საქართველო თავისი ასე ვთქვათ ბუნებით თავისი ლანდშაფტებით და ასე შემდეგ ცოტა გადავწევდი აი თქვა რუმინეთი ბულგარეთის ადგილას ასე ვთქვა იმიტომ რომ მე მგონი უფრო შვიდ გარემოში იქნებოდა თუმცა ახლა რუმინეთსაც ბულგარეთსაც თავისი წილი დაატყდათ ისტორიის განმავლობაში მაგრამ ნუ პრინციპში ყველაზე მეტად ახლა რა ვიცი აი მე რომანტიკული ეპოქა ძალიან მიყვარს სიამოვნებით ალბათ ცოტა ხნით ახლა დაბადება და ცხოვრება გავწვალდებოდი მე-19 საუკუნეში რომ მეცხოვრა იმიტომ რომ უამრავი პრობლემაა უკვე ესე რომანტიკულად კარგად ჟღერს, მაგრამ აი ამას ერთად ვკითხულობდი, ეს წიგნი ცადია მოიცავს არა მე-19 საუკუნეს, არამედ მე-17 საუკუნის ბოლო, მე-18 საუკუნის დასაწყის. ანრი დე სენ-სიმონის მემუარებს. ეს არის ლუდოვიკო მე-14-ის ასე ვთქვათ, კარის ერთ-ერთი არისტოკრატი. და ის საოცარი დეტალურობით აღწერს თვითონ როგორი იყო ყოფა ამ ხალხის, ანუ როგორ უბლიდნენ მარტივად ვთქვათ კმილებს. ვთქვათ როგორ ბანაობდნენ როგორ ასე ვთქვათ რა იყო საპირფარეშო, საერთოდ რა იყო ეს ჰიგიენის ელემენტები, ვთქვათ როგორ წამლებს ავდეთ, როგორ მკურნალობდნენ. აი ესეთი დეტალებია, რომ ამ რომანტიკული საბურველის მიღმა არის ნუ წარმოიდგინეთ ახლა მე-20 საუკუნის 21 საუკუნის ადამიანისთვის ალბათ სრულიად შეუძლებელი იქნებოდა, ხო იქ ცხოვრება ხა მაგალითად ლუი მე-14-ზე ამბობს, რომ ლუი მე-14 იყო მეფე, რომელის ერთ-ერთი მთავარი ღირსება იყო, რომ 73 წლის ასაკში მან მოახერხა ზედა ყმის ორი კბილის შენარჩუნება. და ის რომ იღიმოდა, მას უჩანდა ორი კბილი ტკბილად. დანარჩენ კბილები არ ჰქონდა. ეს იყო ღირსება, იმიტომ რომ უკვე უამრავი ხალხი რომელიც და სოჩო ესე გრავირებზე ჩვენ შეგულია დავინახოთ, თქვა იგივე უკვე გვიანდელი გრავირები, ხო? თქვა იგივე რატომ შეიძლება ეს რაღაც სტომატოლოგიური თემები, მაგრამ მაინც ეს აი მაგათად გოეთეს, ხო? ეს აი ჩავარნილი აქ ეს დატოჩი. არ არის არც ერთი კბილი. კუნდერაც კი წერს ამაზე რომ ბეტინა ფონ არნიმს პატარა გოგოს ოცოგოეთეს შეუყვარდა, მას არც ერთი კბილი არ ქონდა, მაგრამ ქონდა დიდი გულიო. ასე რომ პრინციპში ხარ შორსავედი, მაგრამ პრინციპში დისიამონებით ვიცხოვრობდი მე-19 საუკუნეში. იქნებოდი რაღაცა შერეული პროფესიის კაცი, ცოტა ხელოვნებასთან, ცოტა ლექსების წერა, ცოტა მუსიცირება, ასე შემდეგ. და ნუ გავერეოდი, სალონებში გავერეოდი, უფრო პარიზს ვედავ. არაზუსტად მეკრებოდა სექსი სიბრალულის და ეთიკეტის გამო. ვერ შევძლებდი ფიზიკურად. აი რაღაცა ზდილობის გამო არ მეკრებოდა. ყველაზე სასიამოვნო არ ვიცი რამდენად ეს არის, მაგრამ ყველაზე საინტერესო იყო ერთმა ქალბატონმა მითხრა, რომ მე თქვენი ციგნები არ წამიკითხავს, მაგრამ ძალიან მომწონს. აი ესე მითხრა და შესანიშნავად მივიღე ეს კომპლიმენტი. თავისებური იყო, მაგრამ სასიამოვნო. მახსოვს რომ მაგრამ წითლდებოდი, იცოდე ხოლმე, ალბათ ყოველას ხონია ბავშვობაში, სადაც აი ბებიასთან მოვიდოდნენ დაქალები და შემოგიყვანდნენ ოთახში და ყველა რაღაცნაირად გიყურებდა და გათვალიერებდა და შენც იდექი და არ იცოდი რა გექნა და აი ეს დიდი სიცითლე მახსოვს. ძირითადად სულ მახსოვს რომ ჩემ მშობლები საკმაოდ ახალგაზრდები იყვნენ, მე რომ დავიბადე და კარგა ხას იყვნენ ახალგაზრდები და ნუ ახლაც პრინციპში ახალგაზრდები არიან, მაგრამ მე ნამდვილად მახსოვს რომ ღამე გვიან რომ არ ბრუნდებოდი ხოლმე სახლში, მე ვერეკავდი სახლიდან და სადახართ მოდით და кайჭუბი და ყველაფერი, ასე რომ ცოტა ამხრივ შემაწუხებელი ბავშვი ვიყავი. გართობა უნდა და საწყალებს და არ ვაძლევდი ამის საშუალებას, მაგრამ პრინციპში მე სიგიჟე, აი რაც ყველაზე აშკარა სიგიჟეები მახსოვს, აი რასაც ქვია სიგიჟე, აი დიჟური ქცევა,
რა ცოტათი რომ ეს არის დაკავშირებული ჩემს მანიასთან კოლექციონერობის, იმიტომ რომ მე კარგა ხნის განმავლობაში ვაგროვებდი, ნუ ახლა ამას იმდენად აზრი დაეკარგა მუსიკალურ ჩანაწერებს, ხო? ჯერ ფირფიტებს და შემდეგ კომპაქტ დისკებს. და აი ეს ვინც იცის, ვთქვათ, მელომანის ამბავი და თან ცოტა ფეტიშისტი მელომანის ამბავი, რომელიც ცოტა დისკებს კოცნის და ბალეშის გოსი ნახავს და ასე შემდეგ, იმას ძალიან ბევრი სიგიჟე ახასიათებს და მე ერთხელ მართლა მართლაც ეს იყო ლონდონში ძალიან დიდი მაღაზია, ორი მაღაზია არის, HMV ერთი დაიხურა სამწუხარო და დიდი ვიქვითინი ამ ბოლო დროს, იმიტომ რომ ამივედი და აღარ დამხვდა იქ არაფერი, იმიტომ რომ მოგესება დისკების ყიდვას ეკარგება აზრი და ეს ერთი ქუჩის ბოლოშიც იყო ერთი ამ მაღაზიის ფილიალი და ქუჩის მეორე ბოლოს იყო მეორე მაღაზიის ფილიალი და მინდოდა ყიდვა ძალიან მაგარი ჩანაწერის რომელიც საკმაოდ ძვირი ღირდა 100 გირვანქა სტენლინგი ზუსტად მახსოვს ნუ საკმაოდ ძვირი სულ მიყავი მე მოიარე ეს 300 ფუნტი მქონდა ჯიბეში მე მგონი ხო და იქ მაშინ მქონდა მანიაკალიზმი საშინელი პედანტიზმი რომ არ მინდოდა ყდა ყოფილიყო განძარცული ასე ვთქვათ რაღაცა შეფუთული მიდან პარკუჭისგან და ვერ ვცნი ახლა კიდე რა არის ეს ხო და რომ მივედი ერთ მაღაზიაში იქ დამხვდა რომ ეს პარკუჭი არ ქონდა ერთს გავევარდი მეორე ისე და რაღაცა სადღესასწაულოს დღეები იყო და ავტობუსი არ დადიოდა ფეხით გავარდი მეორე ბოლოში ხაპნები ქონდა თვითონ ყუთს მაგრამ პარკუჭი ქონდა მე ვიფიქრე რომ მოდი ჯობია უპარკუჭო ვიყიდო და ნაცხაპები არ იყო და უკვე გამოვარდი ისევ მე იქ რომ მივედი შევძრწუნდი რომ მაინც პარკი რა თმინდა მე სიმდებში დისკი მჭირდება და ისევ უკან გამოვარდი და ისევ უკან რომ გამოვარდი ვერ გადავწყვიტე ვერ მივიღე გადაწყვეტება და წავედი სახლში იმიტომ რომ ფულის დახარჯვაც გენანება მაინც მე კიდე რომ კარგად დახარჯო მეორე დღეს მაინც მივედი დილით მარცხენა მაღაზიაში და არ დამხვდა ეს დისკი გაყიდული და გავედი და მე ის ვიყიდე უდიდესი ისტერიულობით ბავშვობაში მქონდა ერთი შემთხვევა, როდესაც დიდათ არ მჯეროდა, სკეპტიკურად ვიყავი თოვლის ბაბუების მიმართ. განწყობილი, მაგრამ მაინც სადღაც გულში ხო ფიქრობ, რომ არსებობს. ხო და ჩვენ მეზობლად, ჩვენ ძალიან ბევრი პასუხი ბავშვები ცხოვრობდით ერთ სადარბაზოში, ვიღაცა და მოსულიყო ერთ ცეტყვით თოვლის ბაბუის როლის განსასახიერებლად და არ მოვიდა ისა. მე ჩამაცვეს ეს თოვლის ბაბუის ისა და მე მომიწია, ასე რომ ეს იყო ამ სიმართლის საშინელი ტკივნეული გააზრება, რომ სინამდვილეში არ არსებობს და თან მე ვარ ეს თურმე. რაც არ უნდა გადამიხადონ, ნუ ბევრამეს ვერ ვიზა, ჰოკეის ვერ ვითამაშებ ვერაფრით. იხილეთ პირველი შეკითხვაზე პასუხი, მართულია გაუსტე, მაგრამ ისე პრინციპში ცოტა გამაოცა ამასინათ ვიყავი, ამასინათ რამდენი დღესწი ვიყავი ზუსტად ის ხელნობის მუზეუმში. ჩემი მეგობრები მყავდა და იქ ცოტა გამაკვირვა რა იმედად არ გამოუცხა და ეს გამაკვირვა ხახულის კარეძე რომელიც არის ეს შესანიშნავი გენიალური საგანძური ხო ჩვენი ხახულის კარეძე სადაც არის ეს რელიეფური კონტურები ღვთისმშობლის ის ხო ჩამოკიდებული ოქროს ძეწკვი და ზედ გულსაბნევი ბრილიანტის ესე მითხრეს და როცა ვიკითხე რა არის ესო ჩვენ გვაჩუქესო ასე ვთქვათ, საპატრიარქოს წარმომადგენლებაო, მაგრამ უბრალოდ გვაჩუქეს, შემოწირეს ამ ხახულის კარეცო და შემდეგო ადმინისტრაციამ გადაწყვიტა რომ ჩამოეკიდა ეს ხახულის კარეცო. და ამან მართლა ძალიან გამაოცა. გამაკვირვა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ასეთი რამ, რაც არ უნდა ძვირფასი იყოს საჩუქარი, და რაც არ უნდა ასე ვთქვათ, განცდა იყოს ძალიან სათუთი ამ საჩუქრის გაღებისა, ხო, ეს რომ წარმოუდგენელია ახლა ვიღაცამ რაღაცა დაკიდოს იგივე ვატიკანში ან სიქსტის კაპელაში ან რა ვიცი საიდუმლოსერობაზე ვიღაცა მესენი ჩამოკიდოს რაღაცა საჩუქრებს. ნუ წყობი და გამომყავარ ახლა შეიძლება ბევრმა გამოგიყვანოს წყობიდან. აი წყობიდან გამომყავარ აი სიჯიუტეს ან უბრალოდ ჯიუტ თავდაჯერებულ სულელ და სულსრაფ ადამიანებს. პრინციპში რომ მივხვდი აი ასეთი ტიპის ადამიანს გამოვყავარ, ალბათ რაღაცნაირად ეს თუსებები მეც მაქვს თვითონ, მაგრამ სხვაში ხუცი, სხვაზე უფრო ბრაზობ. ბოლოს რა ვიმღერე? ოო, ეს ფრაზებია, ეს არის გამღერებები. ესე არ არის რომ თავიდან ბოლომდე დაიწყო სააბაზანოში, იმიტომ რომ მას თავისი ტკივილი აქვს და მე სააბაზანოსაც გააჩნია, იმიტომ რომ თუ ძალიან დიდი ეკოებია სააბაზანოში. იქ არ ღირს სიმღერე, იმიტომ რომ არ გიბრუნდება კარგად. ცოტა შეგუბული უნდა იყოს.
ცოტა ის უნდა იყოს რაღაცა ნისლოვანება უნდა იდგეს რომ ხმა კარგად გაჟღერდეს. თუ დილაა და დილის საგალობელი მაქვს ამღერი, სხვა ამბავია. თუ შუადღის სიცხიანი ბანაობა, იქ ცოტა სევდიანი ფრაზებია. ღამის ბანაობა ზირთად ღიღინით სრულდება. ღიღინით კი არა, აი კნესით ამოძახილი. მოძახილი. ჩემში მოწონთ. არა, ესე ვერ ვიტყვი მოწონთ და აგურა. არის მე ხვდები რომ რაღაც კატეგორიის ხალხი როგორც ყველა ჩვენგანს ყავს რომელსაც ყველაფერი მოწონს უპირობოდ რაც არ უნდა გააკეთო არაფერი არ მოწონთ. აი სულ რომ რაღაცა მართლა სისპეტაკეს ასხივებდე და სიწმინდეს არავითარ შემთხვევაში არ მოეწონებათ. მაგრამ არის ადამიანები მაგალითად ნუ მეტესად გარკვეული კატეგორიის ნათესავი რომელსაც ყველა ფერი მოწონს შენში. არ ვიცი ახლა რა თვისებები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცები არის. ა მე თვითონ ჩემში? მე თვითონ ჩემში მომწონს ну, არ ვიცი, მაინც ალბათ რაღაცნაირად საკუთარი თავის გართობის რაღაცნაირად უნარი, იმიტომ რომ ეს მაინც მოსაწყენია ცხოვრება და ერთფეროვანია და ეს ვფიქრობ, რომ кай თვისებაა, როცა ადამიანს ამდენად შეუძლია თავი გამიხნევოს, გაერთოს. არ მივარგა? რამე ფიზიკური მაგრამ არ მივარგა? რა ვიცი, ახლა ასე რა ვთქვა. Ну, რა ვიცი. შეიძლება ითქვას შეიძლება ითქვას, რომ დღეს ხმა. უგრილად ვერ ვუყურებ პრინციპში მოკოცნავე წმილებს. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ამას ეს უნდა შეეჩვიოს ადამიანი, მაინც რაღაცა არის, რაღაცა გახარებს და გაკრთობს. და ყურება გინდა მაინც, ნუ იხედები, არა მაინც გამხედავ. არის ესეც. ეხლა ბათუმში ვიყავი და ამ საბეზილები ჩამოვიდი და უდიდესი აი ესე ლეგიონებად კოცნაობდა ხალხი და უდიდესი სიამოვნებით ჩავიარე, გავიარე ეს სრცხვილის დერეფნები, კი არა და ესა და მაინც იყო რომ უყურებ, ნუ უყურებ, რატო კაცო უყუროთ, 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 ჩავერთოთ და ველაპარაკოთ, ვესაუბროთ. ასე 80 წლის ასაკში? ე 80 წლის ასაკში ეხლა პრინციპში აა ცოტა წნევები, წნევების ზომვა დიდი. ცოტა რძლის იმედად ყოფნა და თან ცოტა გაღიზიანებს, მაგრამ იცი რომ იმამდე მოგაწოდოს წამალი. ნუ არ ვიცი, რაღაცა პამფლეტების კითხვა, ჩემზე თუ ვინმე დაწერს ამის ძებნა და პასუხისგაცემა. საშინელი სიმერე დავღატე. ჩემზე ამბობენ რომ ვარ ამბიციური და მაქვს ფარისევლური ღიმილი. რაც არც ერთი შეიფარება სიმართლეს და არც მეორე ჩემი აზრით. ცხოვრებას რომ თავიდან ვიწყებდე უფრო ინტენსიურად ვაიძულებდი ჩემ მშობლებს რომ ჩემთვის დაეძალებინათ ბევრი სხვადასხვა ენის სწავლა, განსაკუთრებით ფრანგულის, ესპანურის, იტალიურის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ამ მხრივ მე ვგრძნობ რომ დრო დავკარგე. და ერთადერთი ეს მწყის, იმიტომ რომ ძალიან რთულია, რაც რო იზრდება ადამიანები, თუ რო უჭერს ახალი ენების ათვისება და ამ დროს რამდენი ენაც იცი, რამდენი ადამიანი ხარ, ნინო. 100 წლის შემდეგ ჩემი სახლის მემორიალურ დაფაზე დაწერენ, რომ აქ ცხოვრობდა დათო ტურაშვილი.